Tiene que ya Balon. Balons gaxlit. Balons gaxlit. Ar balons gaxlar kodurus twaigets. Vinish ai ega grupa tkena. Balons balons. Balons. Memxni isvino memxni. Kotka. Me khwala gzit katso es kalisis. Kotka gaxna deda. Iseti kai siziqav. Daurekal tibisi magi sakartvelo banki dedan gadavigot gadavigot da vikeipo gelodebi როგორ გავიგო არა არ მომწუდე იმდენი მინეკავს მაგრამ არ მომწუდე ხალხო არ მინდა თქვენთან მე გამოვიდე პირშავი როცა გაგიხარდე ლევანი ლევანი გამე პარაი ლევანი სპეტი რა ყავს აგეთარე ხოლა გაგეთარეო აიც არა მე ჩემი კლიჩკა მე ჩემი კლიჩკა თუ არა მაგრამ კლიჩკა შეიმუშავოთ მაშინ რა შეიმუშავე არა არა დედა აქვე მცხოვრო მაგრამ აქვე მე მას რა ქვია მე აფერე საქართველოს საქართველოს ლევანი იქნება ეს არა რატო არა არა მე ხიდე საქართველოს ასე უთხარი ესე მითხარი თინა მოვდივარ საქართველოს ვიქეიფეთო მე მე ხიდე მე მე ხიდე საქართველოს არა არა სალი არა სალი შეიძლება არ მოხდეს ეს ამბავიცა მაგრამ თქვენ მაინც ჩემთან იქნება გენათ მაგაზე ლაპარაკი ახლა მე დედა ვარ მაგაზე პრობლემა მე ვარ დედა და ბარტო თქვით საქართველოს ვიყავი და ვიქეიფეთო ქანახმა ვარ გოჭკას წუჩი ეს თავსა ვაძროთ თავსა დედა ვწურებ ციკანი ჩამოვიყოლო აბა ციკანი ბატკანი ბიჭო ეკვეც სათამსა ჩამოვიყოლო შეგეშველო თავსა ჩტუმრები ხო რა ისეთი კაი ქალი ვარ ქალაქში ისე მეხვეწები აბა ბოდიში ძალიან დიდი ბოდი სალოდანი გენეცოლი მე არ ვაფერისტო მეტე ხელთან ამას საქმე ჩემი რაიონია კარგად იყავით ჯანმრთელად იყავით ბედნიერ თუ ეს შემოგაკდებათ არა არა და მე რაღე 5 9 8 430 7 60 გაგიმარჯა აპო ძროხები მოვიკითხო ჩემი ძროხები მოვიკითხო ობიექტივი ობიექტივი დიდი ბოდიში ძალიან მაპატიე შემოგეჭერი თრალი არ არა ხოლმე ციგივეს გავიმეორე გავწმედი რა წმედი დიდი მადლობა მაპატიე ისეთი გიბრიელე ჩაკოცნეი რა кай ხა მაპატიე არა უმეცი მადლობა ყველა პაპარაკი მაგ უმაღლესი ოჯახი იკითხეთ სამთავრობაში უღრმეთ უბრალოდ ვარ ესეთი მიმდობი ქალი ვარ და რა შეიძლება ვარ უძვირფასესი ადამიანი მაბადია მაგრამ ხედავ იქით ბაბა ხედავ კარგად იქა რევით და ეგა გურები კარგად ხა ვასკა ვასკა რა ვიტო